ბრინჯაოს მედლის მფლობელი არის ომარ საური ეხა ფინალი ერეკლე ბაზიევიშვილი აკაკი ჯაფარიც უკაცრავად მიხეილ ჯაფარიც ორივე სპორტსმენი გახლავთ თბილისელი ბაზიერიშვილის მწვრთნელი არის ვაჟა ბალხამიშვილი ხოლო ჯაფარიძე ვარჯიშობს ალეკო მამუკიშვილთან. ხო, თანატოლები არიან 2019 წლისა, ბაზიერიშვილსაც ჰქონდა ასაკობრივ ნაკრებებში გამოცდილება აქვს. თუმცა მეტი აქვს ჯაფარიძეს მოცულში. კი, ჯაფარიძეს უფრო მეტი გამოცდილება აქვს. ჯაფარიძემ დაამარცხა აქამდე ჯერ გიორგი ჩაგელიშვილი, შემდეგ ომარ საური და ნახევარფინალში საკმაოდ ძიმებზულაში მოვიდა გიორგი ბერიაშვილს. ბაზიერიშვილზე ასეთი იყო, მან დაამარცხა გიორგი პაპუნაშვილი, შემდეგ მოუგო ზურაბ ჩაგელიშვილს და შემდეგ აი 23 თუ 25 წუთიან ბრძოლაში არა უკაცრავად შემდეგ მოუგო ონისანებლიძეს ისიც დამატებით დროში. სანემიძეს უბრალოდ ძალები აღარ შერჩა იმ იმედა გოგოლაძესთან იმ ეპიკური მეოთხე ფინალის შემდეგ. ერეკლე ბაზიერიშვილი მიხეილ ჯაფარიც 100 კილოგრამის ფინალი. წუთი, პირველი წუთი უკვე მილია, ჯერჯერობით არაფერი აქტიობა არ დაფიქსირებულა, არც ერთ მხარეს არ წდება არც დაფრთხილება. დგომში მიმდინარეობს ძირითადად ჩეხა. აი ახლა წელში შევიდა და თითქოს ბრუნზე აპირებდა წასვლას ჯაფარიძე საბოლოო ჯამში. ბაზიერიშვილმაც თავი დაიცვა და კონცერტებასაც ცდილობდა, მაგრამ ყველაფერი დასრულდა კვლავაც უფულოდ, უშედეგოდ. და მორიგი მისვლა სასურველი ჩავლების ასაღებად პოზიციური ბრძოლა ჯერჯერობით შორი და მიმდინარეობს. გამაქ შევიდა ჯებაზიერიშვილი, შემდეგ სარმასა და ჯაფარიძე. ორხევი შეტევები იყო გაცვალეს ასე ვთქვათ. 38 წამი. ეხლა ჯაფარიძე ცდილობს წელში შესვლას და ბრუნის გაკეთებას, ეხლა გადააგდო, მაგრამ საჯმა ბატონმა ნიკო ზაუტაშვილმა არ შეაფასა, თუმცა კომისრებმა მოითხოვეს ვიდეო განხილვა და ნახოთ გამოიტანენ თუ არა ისინი რაიმე შედეგიან დასკვნას. აქედან რაც ჩანს დაყვის და ასრო და მერე მუცელზე ჩატრიალდა და ნახოთ ახლა ისინი სხვადასხვა რაკურსი თუ ყურებენ. ორივე მიცუბიძე და ალექსანდრე აცკევიჩი არიან. მერაბლოსეურაშვილიც იქვია. შეჯიბების თავების საჯი მერაბლოსეურაშვილი განიხილავენ ამ ეპიზოდს. კონჩეტეროზე წაიღო ახლა ბრუნსილოვდა აქ ჯაფარიძე, შემდეგ ფეხიც გამოუსვა, მაგრამ მოასწრო მე მგონი ამბრუნება ბაზიერიშვილი. არაფერი ეპიზოდი საჯებნად ჩათვალეს, რომ უფულოდ უნდა გაგრძელებულიყო შეხვედრა და გრძელდება კიდეც. წუთი და 50 წამი რჩება დასრულებამდე. შეგახსენებთ, რომ ეს არის 100 კილოგრამის ფინალი თბილისის სპორტსმენებს შორის ერეკლე ბაზიერიშვილი და მიხეილ ჯაფარიძე. ის უნდა ჩახსნა ჯაფარიძე უშედეგოდ. ჯაფარიძე უფრო მეტად უტევს, უფრო მეტი ეპიზოდი მას ჰქონდა და ალბათ ბაზიერიშვილს გააფრთხილებენ ალბათ მალე. Thank you.
ასევ დგომში ჭიდაობა და ბრძოლაში ჩავლების აღების ამჩარშლისთვის ეხლა ბაზიერიშვილმა სცადა კისრულზე წამოღება, მაგრამ თავიდანვე ჩანდა რომ ეს არ დასრულდებოდა შედეგით. Kolucu çıca içme. İsa bir mavestir şimdi bir dinar olsun. Komşu şakodra. Cafarıcı. Vazgeçmişli. Sadece Aliyan Sotaki daha kaldı. Cafarıcı'sı kıdebamdı. Ვაზირი ჩადიდო და აქცია 25 წელი. აფხილებები ჯერჯერობი თამდა, ცოტა თემფო აქტიურია ჯაფარიძე. არის არმასსა და ისეც უშედეგო იყო და ხო ალბათ პირველ გაფხილებას ალბათ მიიღებს ვაზირიშვილი. ალბათ ამჩნევა მხოლოდ. Aktörün dolu mümkün arı yok da bolu tabanda Robert Aybin yani golden score damatı bir titro. Ლავაც ჯაფარიძე უტოს 60-ია ციგლობდა ბუნზე გადაეგდო 19 წლისაა და გაისათაც ექნებოდ ხო ახალგაზრდულ ნაკრებში ჩიდეობის უფლება 2003-იანია ჯაფარიძეც და ერეკლე ბაზიერიშვილიც არაცნება გაფრთხილება ალბათ თამაში გადაავლო ხელი ჯაფარიძემ და ჩაიმიხლა ერეკლე ბაზიევიშვილმა ეს უნდა დამთავრდეს გაფრთხილებით ნამდვილად პირველი გაფრთხილება ერეკლე ბაზიევიშვილს და ესე მოულოდნელ დასრულდა ეს შეხვედრა. გარეს არ მიჩნევა პირდაპირ ჯიქურ მივიდა ხა ჯაფარიძე. ძალიან დაუფიქრებლად მივიდა ჯაფარიძე. მოულოდნელი იყო ეს ჯაფარიძისთვის აშკარად. მიულოცოთ საქართველოს ჩემპიონობა ერეკლე ბაზიერიშვილს. ასევე ვულოცავთ მის მწვრთნელსაც ბატონ ვაჟა ბალხამიშვილსაც შეგირდის წარმატებას. ამდენად